ძალიან მოსახერხებელია სიგილის ძებნის და ჩანაცვლების ფუნქციაც. აქ არის ძებნის ხილაკი, ძებლის და ჩანაცვლების, რომლის იკონიც არის ლუპა, რა თქმა უნდა, და თუ მასზე დავაჭერთ, გაჩნდება ქვევით დამატებითი ხელსაწყოები. ასევე შეგვიძლია დავაჭიროთ კლავიატურაზე Ctrl+F და გაჩნდება იგივე ფანჯარა. ზედა უჯრაში უნდა ჩავწეროთ ის, თუ რისი პოვნაც გვინდა, ხოლო ქვედა უჯრაში შეგვიძლია ჩავწეროთ, თუ რითიც გვინდა შევცვალოთ ნაპოვნი. რეჟიმი შეიძლება იყოს ნორმალური, ასევე შეიძლება იყოს case sensitive, ანუ მნიშვნელობა კონდეს დიდ და პატარა ასოებს. ასევე შეიძლება ძვებნა მოხდეს მიმდინარე ფაილში, ყველა HTML ფაილში ან მონიშნულ ფაილებში. ჩემს შემთხვევაში მივარჩევ ყველა HTML ფაილში. მოვძებნი Mühlhausen's ასეთ სახელს. ქვევითაც გადავიტან იგივე Mühlhausen's, მაგრამ ამ შემთხვევაში გავუკეთებ მას tag-ებს, რომ შევცვალოთ იგი გამსხვილებულად ისევე როგორც ზემოთ არის. ამისათვის საჭირო არის ჩავამატოთ bold-ის, ანუ მსხვილის tag-ები. რეასოები, გვაქვს დასაწყისი და გვაქვს დამთავრება, უბრალოდ უნდა გქონდეს დამთავრებაც, ამიტომ საჭიროა ამის წინ დახრილი ხაზი. თუ ვიპოვის პროგრამა Mühlhausen's და შევცვლით მას აი ესეთ ჩანაწერით, tag-ებიანი Mühlhausen-ით უნდა მოხდეს Mühlhausen ტექსტების გამსხვილება. თუ დავაჭერთ fine relax, გადავალთ code view-ში, სადაც მოხდება Mühlhausen-ის პოვნა. თუ დავაჭერთ ჩანაცვლებას, მოხდება ტექსტის შეცვლა. დავუბრუნოთ იგივე უკან წიგნის ხედს და ნახავთ, რომ მომხდარი არის Mühlhausen-ის გამსხვილება, თუმცა ამ შემთხვევაში არ მოხდა მთლიანი სიტყვის გამსხვილება, რაც რა თქმა უნდა, არ იყო მითებული და არ იყო ნაგულისხმები. თუ დავაჭერთ replace and finds, მოხდება ჩანაცვლება და შემდეგ ის პოვნა. ხოლო თუ დავაჭერთ replace alls, მოხდება ყველას პოვნა და ჩანაცვლება ერთი ღილაკის დაჭერით. ამ შემთხვევაში დავაჭერ ამ ღილაკს და გვაჩვენა, რომ მოხდა 52 ჩანაცვლება. თუ დავაკეთებთ count alls, ანუ დათვლას, ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა იპოვოს 32. დავაჭერთ და ნახავთ, რომ 32 მეჩი დამთხევა იპოვნა. ანუ Mühlhausen 32-ჯერ არის ნახსენები ამ წიგნში. გადავალთ წიგნის view-ზე, ნახავთ, რომ Mühlhausen-ი ყველგან არის გამსხვილებული. ძალიან ხშირად შეგვიძლია გამოგვადგეს ასეთი პოვნა და ჩანაცვლება. ხშირად ვაკეთებ ხოლმე პოვნას 2 ცარიელი ადგილის და ვაკეთებ მის ჩანაცვლებას 1 ცარიელი ადგილის. ამისე ყოველთვის ვიცი, რომ ზედმეტი ცარიელი ადგილები არ მექნება წიგნში. ამ შემთხვევაში დავაჭერ count alls, ნახავთ, რომ ასეთი ნაპოვნი არის 13700. თუ დავაჭერთ replace alls, ნახავთ, რომ გააკეთებს მათ ყველას ჩანაცვლებას, რაც გაასუფთავებს წიგნს ზედმეტი ცარიელი ადგილებისგან.